Я могу эксперт Георгий, я созагадовыв фонди ადამიანის უფლებების პროგრამის მენეჯერი, იმიტომ რომ ორმაგად საინტერესოა მოსაზრება, იმიტომ, გარდა იმისა, რომ იურიდიულ საქმეთებზა ვისაუბრებთ, ადამიანის უფლებებზაც ვისაუბრებთ, ოмбудსმენის განცხადება სწორედ აქით იმყავს ომუსმენის განცხადებას საუბარი. პირველ რიგში დღეს მოისმენდი ალბათ შენს პრეზიდენტის განცხადებას და ზოგადი штаბი ელევამი და კითხო როგორი დაქჩა ზოგადი შეფასება იმ აქცენტებ ზე რომლებიც სალომე ზურაბიშვილი მოაყкета და მეৰে უფრო დეტალურად ვისაუბროთ. კონკრეტულში წავიდეთ. კი ბატონო, პირველ რიგში მოგესალმებით, მოგილოცავთ ახალ წელს, თქვენც და თქვენს მაყურებელსაც და მადლობას მოგახსენებთ გადაცემაში მოწვევისთვის. რა შეხება პრეზიდენტის განცხადება ზოგადად უნდა ვთქვა რომ შეცqalების გადაწყვეტილება სამართლებრივად საბუთდება და ამიტომაცაა უცნაური იყო რომ ეს პრეზიდენტმა ბრიფინგი ჩანიშნა ჯერ კიდევ გუშინ თუმცა მიანიშნებდა იმაზე რომ პრეზიდენტს სურდა საზოგადოებისთვის მეწოდებინა დამატებითი ინფორმაცია კონკრეტულად მამალაძის საქმეზე რადგან ამ საქმეს არავალდ სამართლებრივი შინაარსი არ აქვს არამედ საკმაოდ პოლიტიკური შინაარსი შეიძლება თავიდანვე როდესაც ამ ადამიანის დაკავება და შემდგომ უკვე მშავდება მოხდა თუმცა თავად პრეზიდენტის არგუმენტაცია ჩემთვის როგორც იურისტის ის ადამიანისთვის რომელიც შეწყალების საკითხებში მუშაობდა და ამ ადამის ოფლების კუთხით ბუნებრივია უყურებს, იყო ურთიერტ გამომრიცხავი, მაგრამ რეალურად გარდა იმ ზოგადი არგუმენტებისა რაც შეეხებოდა ხა ქვეყნის სტაბილურობას და ინტერესებს და სიმშვიდეს და ასე შემდეგ, ორი სამართლებრივი არგუმენტი გამოკეთა. პირველი ეს იყო ის რომ მამალაძესთან მიმართები თითქოს არსებოდა ფორმალური წინააღობა, იმით რომ მან თქვა რომ მე მერმოძებნი არგუმენტი რომ სინოდის შუამდგომლობა დამეკვა ყofilebinao, შესაბამისად ალბათ გულისხოდა იმ ახალშეცყალების კრიტერიუმებს რომელიც 26 ნოემბერს თავად პრეზიდენტმა და ამ დკიცაბძანებით და შეცვალა მოდელი, ანუ არითქა კომისიურ მოდელზე და თავისი ადმინისტრაცია აომზადებს კონკრეტულ საქმეს და ამ კრიტერიუმებში წელი წერია რომ ნებისმიერი ადამიანი, ვისაც ხუთ წელზე მეტითა აქვს მისჯილი ესე როგარად საპატიმრო სასჯელი, თუ 2.35 არ მოიხადა მისი შეწყალების განაცხადის განხილვა არ ხდება, თუმცა აქ ერთი ნიუანსია რომ სინოდის ખરીდან შეწყალების თხოვნა გაგზავნილი იყო ამ კრიტერიუმების დამკისებამდე, შესაბამისად პრეზიდენტს ავარაუდო ძველი წესით უნდა ეხემძვანელა, თუმცა ამ წე თუ იყო საფუძველი, მაგრამ მას განმარტებები კი არ უნდა გაეკეთებინა, უბრალოდ არ უნდა მიეღო ეს განაცხადი დასეშვება და უნდა ეთქვა სინოდისტვის რომ იგი ვერ შეიჭალებს, რადგან ფორმალურად უბრალოდ არ შეიძლება მოთხოვნა იმ კრიტერიუმებს რაც პრეზიდენტს აქვს. თუმცა ამის შემდგომ ის გადავიდა შინაარსზე, საქმის შინაარსზე და თქვა რომ ვინაიდან პატრიარქის მიმართ იყო განხორციელებული სისხლის სამართლებრივიქმედაა, თითქოს რკალობის მომზადებისთვის იყhti ეს ადამიანის სასჯელს. ამიტომ რა დეტალები იყო ეს ამიტომ ვერ შეიწყალა, თუმცა gaugebari ის იყო რომ თუ პრეზიდენტმა მინიმუმ ისმა ადმინისტრაციამ საქმე შეისწავლა ამ საქმის მასალებში ნახავდა რომ დაザრალებული ამ საქმეზე არ არის კათოლიკოს პატრიარქი, დაザრალებულ ამ საქმეზე არის შორენათეთრუაშვილი, რომელიც მუშაობს ამ პატრიარქოში და შესაბამისად ამან datoa ძალიან სუძი შტაბეშტილება, იმიტომ პრეზიდენტს როგორც ჩანს და მის ადმინისტრაციას კარგად ისინი კარგად საქმეს არ იცნობენ და სწორედ ეს კომისიურ წესზე როცა უარი ითქვა, ეს მეანიშნებს იმაზეც რომ შეიძლება სამომავლოდაც გაშિતდეს ეს პრობლემა, რომ საქმე არ იყოს სათანადო დამუშავებული, თორემ თუ განაჩენს ჩახედა უბრალოდ და მე ამ საქმეზე მიმუშავია ეკიდან გამომდინარე რომ ჩვენ საკონსტიტუციო სასამართლოს ვაწარმოებთ მამალაძის სახელით თენრიგ პროცესუალურ დარღვევაზე, რომელზეც სახელხო დამწველი საუბრობს, თუ ამ საქმეში ჩაიხედავდა მის შინაარს გაყოლებ მაშინ ასეთი უზუსტობა, ასეთი ძიმე შეცდომა არ უნდა დაუდეს. დიახ, გიორგი, საინტერესოა კიდევაც ჩვენ საუბრობთ გაკეთა იმასე ვთქვათ ბევრი ფაქტი ერთ-ერთი კიდევ იყო რაც ახალხო დამწოსაც აქვს ნათქმერო სახელმწიფო ხელისუფლების უმ ვთქვათ ხელისუფლების წარმომადგენლები ვთქვათ უდანაშაულობის პრეზუმციის და არღობის ფაქტებიც იყო და თუმცა ძალიან ბევრი ამბობდა რომ მიუთითებდა კათოლიკოს პატრიარქს კათოლიკოს პატრიარქს ამაც შესაძლებელია პო ნეგატიური დამოკიდებულება გაეჩინა წინასწარ ადამიანებში მიყვეთ ამისე ვთქვათ აქიდან გამომდინარე ბოდიშ გაცხადო მე რაღაც მიჭირს დაჯერება რომ პრეზიდენტმა არიწოდა რაზეიხთის ასწევს ამ ხორბაზ მიზანმიმართულად საერთოდ ხა თუ მეორე მიზაზე არასდროს განსახედა ეს კიდევ უფრო უარესია, როდესაც შეცqalების ინსტრუმენტს ესე რომ ვთქვა, უარეს შეცqalებაზე ასაბუთე პოლიტიკური ესე მიზა შეცდომები და გამოდინარე ماشი როდესაც ასეთ ძიმე შეცდომას უშვებ, განзраხ რო იმოქმედა ადამიანის ან საზოგადოების განწყობაზე, იმიტომ რომ გახსოვთ რომ როდესაც მამალძის დაკავება მოხდა, მაშინ პრემიერ-მინისტრმა პირველმა განაცხადა რომ ეს იყო პატრიარქის ძინააღდეგ მიმართულიქმნებდა, თუმცა ოფიციალ ორი კვალიფიკაცია ოფიციალური განაჩენი და ის, რასის გამოც ეს ადამიანს ასაჯეს, ეს აქ პატრიარქის საერთოდ არ ფიგურირებს, როგორც საქმის მონაწილე, ხო? ის იხდის მსჯავს შორნათეთროაშვილის ყოლობის მომზადებაზე, ხო? თავირომ დავანებოთ შინაარს, თუ ამ საქმეს უბრალოდ ჩახედავ, ენრაოდენობિત პროცესუალური დარღვევა არის, რომელიც რომლის საფუძველზეც პრეზიდენტ შეეძლო ამ ადამიანს უბრალოდ იმითო შეეწყალებინა, არა იმით რომ დამნაშავი არ იყო, არამედ იმითო შეეწყალებინა, რომ ამდენი დარგვა იყო მისაკუთრეს და მას არ მიეცა სამართლიანი სასამართლოს უფლება და ესაქმეს სტრასბურგშია წასული და დიდი ალბათობით სტრასბურგის სასამართლოს ადრეტო გვიან იმავეს დააdagger. ამიტომ თუ შინაარსზე აკეთებ და აქცენტს, მაშინ უნდა მოეძებნა არგუმენტები, თუ ფორმალური კრიტერიუმი იყო პრობლემა, მაშინ საერთოდ არ უნდა განეხელა და არ არის საბრიფინგო საქმე და უშუალოდ ეს არისო. აი ეს მეანიშნებს, რომ არათანმიმდევრული არის პრეზიდენტის შეცqalების პოლიტიკა, ხო? ერთი მხრივ იგი საუბრობს, რომ ნაკლები ადამიანები და შეიძლება იყოს გამკაცრებულ პირობებში და მეორე მხრივ საქმეშიナーს ეხება და უშვებს ისეთ შეცდომებს, რაც უბრალოდ უパტიებელი არის, იმიტომ რომ თუ კონკრეტულ საქმეზე საუბრობ, უნდა იყოს მყარა ჩვენს არგუმენტაციაში. წინასაქმეებს გვახსოვს ჩვენ აი შეცqalების გამხოვრული საქმე, რომდესაც პოლიციის უკრელობის საკითხი იყო, რასაც ასევე საზოგადოების საზოგადოების იმშვიდე, რომდესაც პრეზიდენტმა თქვა, რომ საზოგადოებ სიმშვიდესთვის მიიღო ეს გადაწყვეტილება მაშინ ამ საქმეზეც გвахსო როგორი იყო საზოგადოება საზოგადოების დამოკიდებულება წინა შეცqalებას. აი აქ საზოგადოების სიმშვიდე სადიკვეთება, ანუ ამ გადაწყვეტილებით რა სტაბილურობა შექმნა და რა პრეცედენტი შექმნა პრეზიდენტმა. სახელმწიფო ინტერესები როდესაც პრეზიდენტი საუბრობდა, ალბათ გულისხმობდა იმ ერთერთ ჩანაწერს თავისებრივ ახალ წესში, სადაც წერია რომ შეცqalების დროს კი პრეზიდენტი ითვალისწინებს სახელმწიფო ინტერესებს ეს თავად შეცqalების ინსტიტუტს უკავშირდება როგორც ასეს, იმიტომ რომ იცით რომ ხშირად ეს ინსტიტუტი გამოიყენებოდა პოლიტიკური სტაბილურობის მიღწევისთვის, ხო? მაგალითად, იწყალებდნენ ყოფილი ჯაშუშეებს, იწყალებდნენ ომის შიმონაციელი ადამიანებს, ჯარისკაცებს, ხო? მაგალითად, ამერიკის ამოქალკომის დროს იყო მერე მასობრივი შეცqalებები, ხო? ეს არის სახელმწიფო ინტერესის ინამდვილეში და საზოგადოებრივი სიმშვიდე, როდესაც იღებ განაცვეტილებას, თუნდაც პირიქით მუშაობს, ხომ, როდესაც იწყალებ ადამიანს, მაშინ უწევს პრეზიდენტს დაასაბუთოს ტომ შეიჭყალა თუ ამას შეიძლება საზოგადოებაში არაერთგვაროვანი რეაქცია გამოიწოს. ხო, რომ სახელმწიფო ინტერესს უნდა დააყენოს მაღლა, ვიდრე დაუშავოთ კონკრეტული ადამიანის საზოგადოებრივი ჯგუფების გაღიზიანება ან უკმაყოფილება, ხო? ძინა შემთხვევებში საერთოდ აბსოლუტურად გაუგებარი იყო პრეზიდენტის გადაწყვეტილება, რომ მაშინ არანაირი პროცედურა არ არსებობდა და საერთოდ თავისი შეხედულები და გამომდინარე მიიღო მან გადაწყვეტილება, თუმცა მაშინაც ვამბობდით რომ ეს მისი გადაწყვეტილება, მისი ექსკლუზიური უფლებამოსილება და იგი ამ პოლიტიკურ ფას იხდის ფაქტობრივად ამ გადაწყვეტილების გამოთად ისაც ხომ ამიტომ არანაირი დასაბუთება და დაუშვათ ესე მოთხოვნა ოლიმპიჩმენტის პროცედურა ნებისმიერ სამართლებრივ და სასამართლოი და ახ გამორიცხულია მაგრამ შესაძაც იგი გადაწყვეტთ რომ დაასაბუთოს მე შეგახსენებთ რომ ასეთი პრეცედენტი იყო ჩვენ შემთხვევაშიც ჩინა პრეზიდენტო მაგალითად მარგველაშვილი მოរសაც იგი ჩოლის ძმის შეწალების გამო საზოგადოებრივი კრიტიკის ობიექტი გახდა მან გამარწა შესაბამისად ბრიფინგი და ისაუბრა ამ საქმეზე და რატომ შეიჭყა ასე მიხეილ სააკაშვილის ახალエイას შეცqalების დროს გაკეთდა მცირე განმარტებები თუმცა ეს არ არის ბუნებრივი პრეზიდენტის ვალდებულება ხო მაგრამ შესაძ სიგი აკეთებს გამარტელს მინიმუმ დამაჯერებელი უნდა იყოს და მინიმუმ უნდა იყვნობდეს რაღაც ტიპის ანსამარტლებრი ან მინიმუ პოლიტიკურ არგუმენტაციას და პოლიტიკური ნატილა სულ საზოგადოებრივი სიმშვიდე და სახელმწიფო ინტერესი თogt ამ საქმეს რატომ უკავშირდება ჩვენთვის პირადად გაუგებარია კიდევ ერთ საკით რომელseits ალბეთ მნიშვნელოვანია რომ ყურადღება გავამახვილო ესე წეგანაც ისე შევეხეთ ირიბად პრეზიდენტმა და ეს არ არის სამწუხაროდ პირველი პრეზიდენტი რომელიც ამას აკეთებს ხო მიხეილ სააკაშვილისგანაც გვახსოვს ასეთი განცხადებები რომელიც ირღეოდა ადამიანის უფლება უდანაშაულობის პრევენციას რომ თავი დაანებოთ ადამიანს აბრალებდნენ რაღაცებს ხო ხალომის ზურაბიშვილი მაგალითად ახლა გიორგი მამალაძეს დააბრალა ის რაც მის განაჩენში არ წერია ამგვარი მიდგომა იმიტომ რომ თავად მე რა არგუმენტად მოყავს სამართლიანობის პრინციპი, რომ ეს ყოველას განაცხადების განაცხადებას ვერ გამიხილავდიო და არ მინდოდა ვიღაცისადმი გამომეჩინა განსაკუთრებული მიდგომაო, ხო ამ შემთხვევაში გიორგი მამალაძისადმი. ანუ თავად ეს სამართლიანობის პრინციპი ირღვევა თუ არა მაშინ, როდესაც პრეზიდენტი რვილადროვ თქვა და თქვენს ვერსიას გავყვეთ. არაკომპეტენტურობის გამო მოიხსენიებს გიორგი მამალძეს დანაშავედ იმ საკომეში რომელსაც ის დანაშაული არ არის რეალურად. ბუნებრივია არ ამხალოთ სამართლიანობის პრინციპი ეს განცხადება შეიძლება შემდგომ ხო არგუმენტات გამოიყენოს დაცვის მხარემ იგივე დაუშას გრაზბუჩის სამართალწარმოებისას და დაასაბუთოს რომ აი შეჯავردების შემდგომაც ხო ხო შეჯავردების შემდგომი ცით რო დანაშაულების პრეზუმცია აღარ მოქმედეს ან შეიძლება თქარო ადამიანი დანაშავე ოღონდ იმ დანაშაულში ბუნებრივია ბუნებრივია რაც ჩადენილი აქვს ხო როდესაც ადამიანი ამბობს რომ ამ ადამიანმა შეიძლება რაღაც დაנაშაული პადრიაქტის ძინა აღდეგ მოქმედებდა სისხლის სამართლის კანონმდებლობა და არღويه ბუნებრივია ეს ეს პირდაპირ ფუნდამენტურ უფლებებს ეხება ხო შარდებული თუნდაც ჯარდებული მამალაძის და ეს დარწმუნებული ვარ რომ ეს გამოყენებული იქნება კიდეც დაცვის ხარისმიერ შესაბამის სამართლებლო ინსტანციაში უბრალოდ თქვენ რაც აღნიშნეთ სამართლიანობის პრინციპთან გამოყოფა საკმის კავშირში არის ყო ან პრეზიდენტის არგუმენტაცია აქაც ძალიან ბუნდოვანი იყო მანქვა რომ მე ვერ გამოვყობთ იგი არა აუდიოს გulis ხობდა რომ კრიტერიუმებს არაკმაყოფილებდა ეს განაცხადი 23 არ ქონდა მოხდილი და ვერ განვიخيलावდი ეს არის ჩემთვის რომ საქმეს ვერ გამოვყოფდი თორემ თუ მას საქმე განიყილა პრინციპში მე რე შინაარსობრივად მე ძალიან მეეჭება რომ ამ საქმეში მას ეპოა ა ვერეპოა უბრალოდ ის დარგოვები რაც არის და რაც საფუძველი შეიძლება და გავხតარიყო შეწყალო დიახ გიორგი ძალიან დიდი მადლობა საუბრისთვის მადლობა რომ ჩვენთან ერთად იყავით შემოგვერთით ჩვენს ნაკურებს ვინც გვიყურებს შევახსენოთ რომ გიორგი ჭიძა ღია საზოგადოების ფონდის ადამიანი ფულებათა პროგრამების პროგრამის მენეჯერი იყო ჩვენი განაცემისტუმარი გემშვიდობებით წარმატებებს გისურვებთ